განხილვით მოვედით, ესე იგი, მთავარი კითხვა ყოველთვის არის, რომელი დრონი არის რეკომენდირებული დამწყები პილოტებისთვის. სწორედ ამიტომ ზუმერმა გასატესტად გამოგვიგზავნა DJI Mini 5 Pro. ეს დრონი ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მჭირდება მოგზაურობებისას პატარა დრონი. Mini 5 Pro იწონის 250 გრამს, რაც ნიშნავს ევროკავშირში ბევრი შეზღუდვების გარეშე ფრენას. ეს შესაძლებლობას გაძლევს, რომ გადაიღო შენი მოგზაურობა, არ გჭირდება რამე განსაკუთრებული ლიცენზია ან ნებართვა. კიდევ ერთი უპირატესობა, რაც ამ დრონს აქვს, არის მისი ზომა. ჩვეულებრივად შეგიძლია ჯიბეში ჩაიდო და წახვიდე სამოგზაუროდ. Mini 5 Pro-შიც 1 ინჩიანი სენსორი ჩადეს და შეგვიძლია რომ გადავიღოთ ძალიან კარგი ხარისხის კადრები, ასევე აქვს 10 ბიტიანი ფერების ჩაწერის შესაძლებლობა. არის ძალიან კომპაქტური, უმსუბუქესი, ხელმისაწვდომი, გაძლევს ძალიან კარგი ხარისხის კადრს და გარიდებს ძალიან ბევრ პრობლემას მოგზაურობისას. სწორედ ამიტომ ჩემი აზრით არის ყველაზე კარგი გამოსავალი დამწყები პილოტებისთვის, რომ ისწავლოთ ფრენა და გადაიღოთ თქვენი მოგზაურობა.